აქ გთავაზობთ ძალიან საინტერესო მასტერ-კლასს, რომელიც აერთიანებს სახელოვნებო თერაპიას და ფსიქოლოგიას. მე ვარ გემა, მხატვარი. მე ვარ ირმა, ფსიქოლოგი და 16 ნოემბერს საღამოს 6 საათზე გელოდებათ ულამაზესი და უმნიშვნელოვანესი საღამო, რომელიც შეგიძლიათ ქალბატონებმა საკუთარ თავს აჩუქოთ. რაც მთავარია, თემა არის ძალიან საინტერესო და აქტუალური და სწორედ ამ დიდი მოთხოვნიდან გამომდინარე გადავწყვიტეთ, რომ მოვახდინოთ ჩვენი შესაძლებლობების კოლაბორაცია. ყველა უშვებს ამ შეცდომას ურთიერთობებში და მართლაც ყველა ქალბატონი, როგორც წესი, უშვებს ხოლმე ამ შეცდომებს და თუ რა შეცდომებზეა საუბარი, ამას უკვე სემინარზე განვიხილავთ, ვისაუბრებთ ქალისა და მამაკაცის ურთიერთობების ფსიქოლოგიაზე და ზუსტად იმ შეცდომებზე, რაც ხელს უშლის თქვენ ჰარმონიულ დალაგებულ ურთიერთობებს. ხოლო ჩემს ნაწილში ვიმუშავებთ სამხატვრო მასალით, ტილოზე შევქმნით ნამუშევარს და მასში გადატანილი იქნება თქვენში დაგროვებული ენერგიები. საბოლოოდ კი ეს ნამუშევარი დარჩება თქვენთან. სულ 2 საათი გაგრძელდება საღამო, იქნება უთბილისი გარემო და აუცილებლად სერტიფიკატსაც გადმოგცემთ დამადასტურებელს და გელით სიყვარულის ველის გაძლიერება, ჰარმონიული ურთიერთობები, სულ 4 ადგილი გვაქვს დარჩენილი. ამიტომ იჩქარეთ და დარეგისტრირდით დროულად.